დღეს შევადარებ ბუს კვერცხს გოლიათ პირამიდას და გავიგებთ რომელში უფრო უკეთესი სათამაშო ამოდის. რა თქმა უნდა დავიწყოთ გოლიათი პირამიდათი და შემდეგ ბუს კვერცხით. ვაიმე! როგორ მიყვარს! გოლიათ პირამიდაში არსებული ტაბას ქვიშები არის უსაფრთხო. ჩვეულებრივად შეგიძლიათ გამოიყენოთ და ითამაშოთ აი ესე, როგორც მე. თან ხელზე არ გეკრობათ, აი რაღაცნაირია რა. რომ მოიშვენეთ არაფერი არ რჩება. რა კაი სუნი აქვს. კომენტარებში დაწერეთ თქვენ როგორი ტაბას ქვიშები გაქვთ. ძალიან საყვარლობა არის. ბუს კვერცხი! ვაიმე, რა ლამაზი სამაჯურია! რა კაი ფერია, რა მაგარია! დაწერეთ ვის მოგწონთ ეს სამაჯური. ამას როგორც დიდი, ისე პატარაც გაიკეთებს, სიმართლე რომ გითხრათ ხელზე. შემდეგი, პომადა! ეს პომადა ანადენს ულტრა იისფერ განათებასთან. იცით რა ლამაზია, აი ძალიან ლამაზია, აუცილებლად სცადეთ, ვისაც ამოგიოთ ესეთი მანათობელი პომადა. დაწერეთ კომენტარებში რომელი გირჩევნიათ. მანათობელი პომადა თავის სამაჯურთან ერთად თუ ტაბასქვიში. აი მე ორივე ძალიან მომწონს.